ვისაუბროთ ძალიან კარგ თემაზე, ვეფხის ტყაოსანი ხალხო ძალიან დიდი ხანია, მოკლედ ყველა კინორეჟისორი იქნება ეს, თეატრის რეჟისორი იქნება, თუ ზოგადად ადამიანები ვინც ამ ხელოვნებაში არ ჩართული რაღაცნაირად ერიდებოდნენ და ვერ ბედავდნენ ვერც სპექტაკლის, ვერც ისეთ სრულმეტრაჟიანი ფილმის, ვერც ანიმაციის, მოკლედ ისეთ ცოტა ძალიან საპასუხისგებლო ამბავი არის ადგე და ვეფხის ტყაოსანს მოკიდო ხელი, იმიტომ რომ აი ყველა ისე უყურებს ამ საკითხს. მაგრამ არსებობს ადამიანი, პაპუნა დავითაია, რომელმაც გადაწყვიტა და უკვე დაასრულა ანიმაციური ვეფხის ტყაოსნის კეთება. საიდან როგორ გაჩნდა იდეა? პირველ რიგში მოდით სულ თავიდან დავიწყოთ და მივყვეთ, იმიტომ რომ კი აი სწორედ ლაშაბას ახსენა, რომ ცოტა საფრთხილო არის. ყოველთვის რაღაცა მგონია, რომ ყველას აქვს, რომ აი რთული ამბავია და მოუკიდო თუ არა ხელი იყო, თუ არა ესეც თქვენ შემთხვევაში და მაინც აი როგორ დაიწყო პირველი ნაბიჯები? პირველი ნაბიჯები ალბათ დაიწყო იმითი, რომ გავაკეთე გრაფიკული რომანი, ანუ კომიქს რო ეძახიან, ეს 2014-ში დაიწყე და 16-ში გამოვიდა უკვე პირველი ნაწილი. და ნუ გრაფიკული რომანი ისეთ რამე არის, ფაქტიურად კადრირება არის ფილმის და მაშინვე როცა ვაკეთებდი, მაშინ უკვე მქონდა განზრახული, რომ როდესღაც ამას ვაქცევდი ფილმად, იმიტომ რომ თავიდან თვითონ სცენარი დავწერე ფილმისთვის. მე ფილმის დაფინანსება ვერ ვიშოვე იმ ეტაპზე. და როარ გავჩერებულიყავი, გავაკეთე ეს კომიქსი. ფაქტიურად კადრირება ფილმის, რამაც ნუ ძალიან ბევრი რაღაც დამანახა და კიდევ უფრო დაურწმუნდი, რომ ამის ფილმად ქცევა საკმაოდ რეალურია, განსაკუთრებით ანიმაციურად. ანუ აქამდე თუ ერიდებოდნენ რამდენიმე მიზეზის გამო, მათ შორის იმ მიზეზის გამო, რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა ლოკაცია, ძალიან მდიდრული და ესეთი ძნელად დასადგამი. ბიუჯეტთან არის, ნუ ძალიან დიდი ბიუჯეტთან არის დაკავშირებული, ინდოეთი, არაბეთია, გამოქვაბულია, ციხის აღება, ანუ ამ შემდეგ ძალიან ძნელი იქნებოდა მისი, ანუ ძვირი იქნებოდა მისი ესე გადაღება ჩვეულებრივად, მაგრამ ანიმაცია იძლევა საშუალებას, რომ ბევრად არა, მაგრამ შედარებით უფრო მარტივად. მაგრამ აქაც არის კონკრეტული მიმართულება, არის როტოსკოპის ტექნიკით გადაღებული და აი კადრები გადიოდა, თქვენ სანამ საუბრობდით ახლა კიდე ვთხო პროდიუსერს, რომ გავიდეს ეს კადრები და რომ აუხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს როტოსკოპის ტექნიკა. Ну, ротоскопი პრინციპში არის საკმაოდ ძველი ტექნიკა, ჯერ კიდევ 40-იან წლებში, მაგალითად დისნეი ძალიან ცნობილი ფილმი „ფიფქია და შვიდი ჯუჯა“ ნახი აქვს ალბათ ყველას. იქ თვითონ ფიფქია არის როტოსკოპის ტექნიკით გაკეთებული, ანუ ხდება ჩვეულებრივად გადაღება კამერით ადამიანის მსახიობის და შემდეგ უკვე კონტურის ამოხატვა ხდება უკვე ფირიდან, გადაღებული კადრიდან. იგივე ტექნიკა შემდეგ უკვე სხვადასხვა ხელოვანებმა მოსინჯეს, ძალიან ცნობილი არის მაგალითად რიჩარდ გვარდა მოიწყდა, მოგლეთ Waking Life, ძალიან ცნობილი ფილმი არის, ახლა გახდა ძალიან პოპულარული Netflix-მა ბოლო 2-3 წელიწადში რამდენიმე სერიალი გამოუშვა, Amazon-მა გამოუშვა და მოგლეთ ესე ტექნიკა არის, რომელიც გამოიყენება ფაქტობრივად ძალიან დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული, თვითონ ვიზუალიზაცია აი შენობების და ასე შემდეგ. და აი როგორ ხდება, მსახიობები გასაგებია, იღებთ კამერით და შემდეგ იხატება, აი როგორ ხდება დანარჩენი სურათის შექმნა? ფონები ხატება ჩვეულებრივად, ანუ ფონები ძირითადად ჩემი და ჩემი კოლეგების დახატულია. ნუ ციფრულად დავხატეთ, ამ შემთხვევაში შეიძლება ზეთითაც დაიხატოს ან აკვარელით დაიხატოს და დასკანერდეს. ამ შემთხვევაში არის ციფრულად დახატული. ანუ ყველაფერი თქვენი ხელით ხდება. იხატება ჩვეულებრივად, როგორც ანიმაციაში, ჩვეულებრივ ანიმაციაში იხატება, აქაც იხატება. ანუ გადავიღეთ მსახიობები, ძალიან ცნობილი და საყვარელი მსახიობები არიან. აი მივალთ მაგამდე ქართული ესეთი ქართული მაყურებლისთვის. ძლიერი კასტი ყავთ მოკლედ შეცეული. ანუ თითოეული სცენა, ეხლა რასაც თუნდაც ჩვენ კადრებში ხედავდით, არის გადაღებული და შემდეგ უკვე გაკეთებული ანიმაციური. უმეტესი ნაწილი არის გადაღებული, რაღაც ნაწილი არის მაგალითად სცენები ან რაღაც ესეთი გარკვეული სცენები არის კომპიუტერში აწყობილი სამი განზომილების მეთოდი, მაგალითად აქ არჩანდა ავთანდილის ბრძოლა მეკობრეებთან, იქ დიდი ნაწილი არის კომპიუტერული გრაფიკა და ზემოდან გადახატვა ფონ, ანუ ესეთი კომბინირებული არის და ბევრი ტექნიკის კომბინაცია არის. ეხა, როდესაც ვისმენთ ამ ყველაფერს, ჩემთვის მაგალითად ძალიან რთული და პირველი ამბავი არის, ანუ რაღაცა არ მსმენია აქამდე
ესე დეტალურად, რომ საქართველოში მსგავსი პროექტი, მსგავსად ხორციელდება ეს პროექტი. როგორც სრულმეტრაჟიანი პროექტი არ განხორციელებულა, ხო? ეს არის პირველი სრულმეტრაჟიანი ანიმაცია არის. და შემოქმედებითი ჯგუფისთვის თვითონ რა იყო ეს ყველაფერი? აი როგორ იყო მუშაობა? ხო, რაღაცა თავიდან ცოტა განკვირვებული, როგორ ვთქვა, ჩემ თავში რაც იყო, რა თქმა უნდა, ესე პირდაპირ ვერ გადმოუცემდი და უკვირდათ ბოლომდე ვერიგებდნენ, შეიძლება ვიღაცა ცოტა გიჟიც ვეგონე, იმიტომ რომ ახლა რაღაც სცენებს, მაგალითად ციხის აღებას ვიღებდით ჩვეულებრივ, რაღაც კედელი დაუდგით და კედელზე აძურა ფრიდონი მაგალითად, რომელიც მე ახლა საერთოდ სხვა რაღაცა სხვა გარემოში არის, ხო? ანუ აი აქ რო დაუდგათ ახლა რაღაცა მეკობრეების გემის სცენა, ხო, ძნელი გასაგები იქნება ადამიანისთვის, ვინც გვერდიდან უყურებს ამას. ხო, და ნუ ესე იყო, მაგრამ ახლა სამი დღის წინ მქონდა ჩვენება შემოქმედებითი ჯგუფისთვის და ნუ არიან გვაყოფილები, ძალიან გვაყოფილები არიან და ახლა იძახიან, რომ აა, ახლა მივხვდითო რაც რა იყო ეს ყველაფერი. კარგი, საკმაოდ აი კასტზე ვისაუბრეთ, საკმაოდ ესეთი ცნობილი და ესეთ პროფესიონალი მსახიობები ყავთ შერჩეული. როგორ მოხდა აი მსახიობების შერჩევა? მაყურებელს მინდა უთხრა რა ქედან თქვათ, ხო, ვინ რომ ვის როლს ასრულებს? ხო, მოკლედ ფატმა ხათუნის როლს ასრულებს ჩვენი ლელა წურწუმია, რომელიც გამოჩნდა უკვე კადრებშიც. კი, კი, და სხვა შორის კადრს მიღმა სამ გადაცემაში შევიდოდით. პაპუნამ თქვა, რომ საკმაოდ ნიჭიერ მსახიობია, რაშიც დავეთანხმები. კი, ძალიან. კი. ასევე არის როსტევანის როლს თამაშობს ალექსანდრე ბეგაშვილი, თინათინი ანა ჯავახიშვილი, ფრიდონი ანდრია გველესიანი, ქაჯეთის მეფე ონისეონიანი, ნესტანი მანიკა ასათიანი, ავთანდილი გიორგი ცხადაძე და ტარიელი გივი ბარათაშვილი. როგორ გაართვით? აი მსახიობისთვის რამდენად ცოტა უჩვეულო ფორმა არის, ხო? ასე ითამაშო, რამდენად გაართვეს თავი? კარგად, ძალიან კარგად გაართვეს თავი, ამაში მაყურებელის თვითონ წმუნდება. აი ხო ეს კადრი რო გადიოდა მაგალითად ტარიელის შემოსვლა ხატაეთის ბრძოლიდან ბრუნდება ინდოეთში, ხო? ანუ იქ ცხენზე ზის და შემოდის ქალაქში. სინამდვილეში გადაღებული არის ესე ერთგვარ მუთაკაზე, ესე ვთქვა, ის ოთახში არის ის გადაღებული, დანარჩენი დახატულია გარშემო. ხო, ანუ მე მგონი ცალკე სანახავი არის შესაკრავი დოკუმენტურ ფილმად, როგორ მიმდინარეობდა გადაღება. კი, აუცილებლად ვაპირებთ ამის გაკეთებას, აღბეჭდილი გვაქვს ყველაფერი, როგორ მიმდინარეობდა. კარგად გაართვეს კითხვას რო დაუბრუნდეთ, როგორც ჩვენს მსახიობებისთვის, ნამდვილი მსახიობები არიან ესენი, გამოცდილი მსახიობები არიან, ანუ მათთვის თუ რეჟისორი აუხსნის რა ამოცანა არის, ახლა არ არის აუცილებელი რომ ადამიანი ყველაფერში რეალურ გარემოში იყოს, როცა ეუნები წარმოიდგინე რომ შენ ხარ ახლა მაგალითად გემზე და გადადიხარ შეტევაზე, ნუ ხო, ამ ბოლო პერიოდში ჰოლივუდის მსახიობები რაღაც ბლოკბასტერები და ფანტასტიკა აკეთებდა, მწვანეზე აკეთებდა და და სულ წარმოდგენებში არიან ისინი, რა უნდა წარმოდგენით ჩვენებაზე უყურებენ ბოლოს აი დახურულ ჩვენებაზე ხოლმე საბოლოო ვერსიასაც და თავის თავსაც ხოლმე რა ჰოლივუდი ცენეთ, ну, გადახმოვანება ინგლისურად მოხდა და ну, თავიდან ეს ამერიკაში გამოდის. აა, ну, პრემიერა შედგება პირველი ამერიკაში და პრემიერები მოხდება ფესტივალებზე, ხო, და იწყება საფესტივალო ცხოვრება, დავაგზავნით ფესტივალებზე და წინასწარ ძნელია თქმა, რომელ ფესტივალზე მოხდება სოფლიო პრემიერა, მაგრამ ну, მათ შორის იმედია საქართველოსშიც რომელიმე ფესტივალზე ვაჩვენებთ, მაგრამ უკვე თვითონ უკვე დისტრიბუციას რაც შეეხება, Amazon Prime-ი არის დაინტერესებული, ამერიკული კიდე ერთი ტელევიზია არის Tubi ქვია, რომელიც მთელ ამერიკაში მაუწყებლობს, ისინი არიან დაინტერესებული, ანუ პირველად ალბათ იქ გამოვა, ანუ ესე ხელმისაწვდომი ფართო მასებისთვის იქ გახდება საქართველოსში, ჯერ გამოვა ფესტივალებზე და შემდეგ უკვე იციან ეს ისტორია ამ ვებხისტყავს საქართველოს და ვებხისტყავსნის ამბავი, აი როცა კომუნიკაცია გაქვთ თუნდაც აი Amazon-თან და ეს ანუ ამოცანაც ეს იყო ერთ-ერთი, ანუ რეალურად ორი მიზნისთვის გავაკეთეთ ეს ფილმი. ერთი ის რომ ქართველმა ბავშვებმა გაიგონ რეალური ისტორია რა არის ვებხისტყავსნის, იმიტომ რომ აქამდე ხო როგორ არის რომ ძირითადად ადამიანებმა იციან აფორიზმები, იციან რაღაც გარკვეული გამოთქმები, მაგრამ თვითონ თავი გაძალევდნენ სკოლაში თავი
ისტორია თავარი ხაზის სიუჟეტური ძალიან ბევრმა არ იცის. ანუ პირველ რიგში ამათვის არის გაკეთებული რომ ადამიანებმა მოზარდებმა ჩვენმა ქართველებმა გაიგონ და მეორე საერთაშორისო პუბლიკას გავაგებინოთ რა განძი გვაქვს და ამიტომაც გადავწყვიტეთ რომ ინგლისურად იყოს და ამერიკელმა ბავშვებმა გაიგონ და რაც შეეხება იციან თუ არა რა თქმა უნდა ესე არ იცოდნენ მაგრამ ეს არის მათთვის ჩვეულებრივი ერთ-ერთი კარგი ამბავი, რომელსაც დარწმუნებულება რო რომ ნახავენ, აი მედი მაქვს, მერე არ იქნება ერთ-ერთი ჩვეულებრივი, არამედ ცოტა მეტი იქნება ვიდრე ჩვეულებრივი. სიმძიმეს მატებს ეხა რო ეუბნები რომ ეს რაღაცა ქართლის მერა დაწერილი აი მე-12 საუკუნეში. რა თქმა უნდა, ამას უხსნით რომ ეს არის დაახლოებით იგივე რაც შექსპირი არის ბრიტანელებისთვის, იგივე არის ჩვენთვის. შოთა რუსთაველი და მასზე არის დაფუძნებული. სასაუბრო ენა, საკომუნიკაციო ენა მსახიობებში როგორი არის? ანუ აი ჩოვლებროვად ტექსტებს საუბრობენ, ხო, აი თანამედროვე ენაზე საუბრობენ, არ არის ეს პოეტური ენა, ჩოვლებრივი ანუ გასაგებია, იმიტომაც არის რომ ბავშვებმა დღევანდელი ქართული იქნება. კი, ძალიან ჩოვლებრივი. ანუ ამას უნდა შევხედოთ როგორც ფილმს, სათავგადასავლო ფილმს, რაღაც ზღაპრის ელემენტებით და არა როგორც პოემას ამ შემთხვევაში. და როგორი ხა ვეფხის ტყაოსანი არ არის პატარა გასაკეთებლად, ანუ სცენარიც შესაბამისად დიდი გამოვიდა, ხო? გრძელი გამოვიდა. აი როგორი იქნება, სერიებად იქნება, ფილმებად იქნება, თუ ერთი თავიდან ბოლომდე ფილმში არის? ყველა სცენა არის, აი რაც არის, მნიშვნელოვანი სცენები ვეფხის ტყაოსანში თუ აი როგორ გაქვს ეკადეთებული? ანუ ახლა დამონტაჟებული დამთავრებულია ფილმი და ზუსტად შეგვიძლია ვთქვა რა მხელაც არის, საათი და 52 წუთი არის. აი და ჩაეტია საათი და 52 წუთი. ნუ გაჭიროებით, რაღაც გაჭიროებით ჩაეტია, ამაზე მეტი რო გაგვეკეთებია, უბრალოდ მაყურებელი დაიღლება და ნუ გამოვყავით ძირითადი ხაზი. რა თქმა უნდა, ანუ აი ეს არ მიყვება ზუსტად პოემას, არამედ კინო სპეციფიკის გათვალისწინებით არის გაკეთებული. როგორ იწყება თუ საიდუმლო არ არის? რითი იწყება, ანუ იწყება ტარიელი არის დეპრესიაში, იმიტომ რომ мама გარდაეცვალა და მასთან მოდის ფრიდონის მიერ წარგზავნილი ვაზირები და ეუბნებიან რომ მამის ადგილი უნდა დაიკავო, გახდე სარდალი ინდოეთის ჯარების და ანუ ამით იწყება რა და მერე ჩადის, ხდება ფრიდონს და მერე აღარ მოგიყვებით. და ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ფრიდონს ფარსატანს უკვე. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ის ეფექტები არის მუსიკალური ხარეს გულისხმობ და მუსიკა რომელიც აქვს ხოლმე ან ფილმს ან ანიმაციას. როგორ ხდება თქვენ შემთხვევაში? არის როგორც მივხვდი ქართული შემსრულებლების მიერ დაწერილი მუსიკა, არის მთლიანად ქართული მუსიკა. როგორი არის აი თან მეტროვეობის და იმდროინდელი ვეფხის ტყაოსნის პერიოდის შეერთება ეს რაღაცა ნაზავი როგორი გამოვიდა? სამი კომპოზიტორი გვყავს, ორი ქართველი და ერთი ამერიკელი. კომპოზიტორები არიან ნიაზ დიასამიძე, იზა ლილუაშვილი და ჯეფრი ალან ჯონსი. ჯეფრი ალან ჯონს აქვს ძალიან დიდი გამოცდილება კინომუსიკის. იზასაც და ნიასაც აქვს საკმაოდ კარგი გამოცდილება კინომუსიკის. ნიაზი და იზო იმიტომ ინდოდა რომ ყოფილიყო ქართული ელემენტები და ეთნო ელემენტები, ანუ ნიაზისგან განსაკუთრებით და ჯეფრისგან ის სწორედ ის მინდოდა რომ თანამედროვე ამერიკული კინო ყოფილიყო და კინომუსიკა ყოფილიყო და ანუ რაღაც დონეზე საკმაოდ მე მგონი რომ კარგად გაართვეს თავი რა თქმა უნდა და ახავს მაყურებელი რომ მუსიკაც სათანადო დონეზეა. კი, ახლა გვესმის ერთ-ერთი ცნობილი სიმღერა აღტურფავ, რომელიც ეს და ეს ტიზერისთვის არის ესე თვითონ ფილმში სხვანაირად არის. აა, საინტერესო არის ძალიან. მე სიამონებით ვიხილავდი აი სულ თავი და როგორც არის ციგნის განვითარება დასასრული სერიებად, სერიალით ძალიან საინტერესო გამოვიდა და ანიმაციური. სერიალი შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პარალელური ისტორია არის თვითონ ვეფხის ტყაოსანში პოემაში და ფილმში ძირითადი გამოყავით, ანუ ავთან ტარიელის და ნესტან დარეჯანის სიყვარული დაკარგვა და ისეო პოვნა, ეს არის ძირითადი ხაზი რა თქმა უნდა. და ამ ყველაფერში ავთანდილის და ფრიდონის დახმარება, მაგრამ იქ ბევრი სხვა ხაზებიც არის, რომელიც გამოტოვებაც მოგვიწია, ან ძალიან ესე რაღაც გაკვრით შევეხეთ და თუ სერიალში წავალთ რა თქმა უნდა ამ გეგმაში. აი ზუსტად მე ვფიქრობ, რომ ეს არის პირველი დასაწყისი და აპირებს რომ გააგზავნოთ. აა გამოგიცხავთ, თუ ინტერესი იქნება მაღალი, რატომაც არა. შეგვიძლია. ეხლა დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და აინტერესებთ, როდის შეძლებენ ნახვას.
Ara Ugvianes Martisa, 2023 წლის მარტისა საქართველოში კინოთეატრებში და შემდეგ უკვე ტელევიზიაში. Მას შემდეგ რაც ანუ საფესტივალო მსხვერებას მოივლის ესე რომ ვთქვა, ქართულ მაყურებელსაც ექნება შესაძლებელი. Და მანამდე ფესტივალებზეც რა, საქართველოში სტარდება საკმაოდ კარგი ფესტივალები და იქაც შევთავაზებთ. Მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან საინტერესო პროექტი არის პირველ რიგში და ასევე ვფიქრობ, რომ ძალიან საპასუხისმგებლო და იმედი მაქვს, რომ იქნება პირველი ნაბიჯი უკვე ვეფხისტყაოსნის რაღაცა შემდგომი განვითარებებისა კინოინდუსტრიაში. ხო, იმიტომ რომ არ არის თავიდანვე ვახსენეთ მარტივი, რომ ესე აიყო და ხელი მოკიდო ვეფხისტყაოსთან, ბევრი ადამიანი იკავებდა და ესე იგი რაღაცა ჩემი აზრით რაღაც გმირობასთან ასოცირდება ეს, რომ გაბედო და გააკეთო ვეფხისტყაოსანი და არ ვიცი, მე მგონი დარწმუნებული ვარ, წარმატებული პროექტი გამოვა, ჩვენც ვნახავთ აუცილებლად. ძალიან საინტერესოა უცხოელი მაყურებელი როგორ მიიღებს და როგორ შეაფასებს. ძალიან მაინტერესებს მეც, მაგრამ ანუ სცენარის დონეზე ძალიან მოეწონათ. Да, დარწმუნებული ვარ, რომ ესეც აი ცა ძალიან აფასებს, მათ შორის უცხოელი მაყურებელი, რა ისტორია, რაზე არის დაფუძნებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ხა აი კიდე ხო რა იტყვი, რომ ეს მე-12 საუკუნის დროინდელ მწერალზეა, რომელიც აი შექსპირის დონის არის და ასე შემდეგ, უკვე იქ სხვანაირი ინტერესი. გარდა ამისა ძალიან ვეცადეთ, რომ მათთვის გასაგები ყოფილიყო, ანუ ფილმი აეწყო იმ პრინციპზე, როგორც სკეთდება ჰოლივუდური ფილმი სამი აქტით, კონფლიქტით პროტაგონისტსა და ანტაგონისტს შორის. ანუ ეს ყველაფერი არის ზუსტად ისე აწყობილი, როგორც მათთვის. ანუ დრამატურგია რაც მიმდინარეობს, დრამატურგია არის ზუსტად იმ ენაზე გადმოცემული, როგორც მათეს მითეს და როგორც არის ზოგადად, როგორც უნდა იყოს არისტოტელიდან მოყოლებული. ეს არ შეცვლილა და ამ პრინციპს მიყვება. მოკლედ, ძალიან მალე გავიგებთ იმ შეფასებებს, რომელსაც უცხოელი მაყურებელი გაახმაურებს და მანამდე კი ჩვენ წარმატებას გისურვებთ. თქვა უნდა და დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.